მედიის წარმომადგენლები, როდესაც არიან სასამართლო პროცესზე და იმყოფებიან, გააჩნია მედიასაც პოლიტიკურად მართული და პოლიტიზირებული მედიის წარმომადგენლების მთავარი მიზანი ზუსტადაც რომ სასამართლო საქმიანობაში ჩარევაა და არა მხოლოდ, ყველა ცდილობს რომ ერთი შოუ დაიდგას და არ ჩატარდეს სასამართლოს სხდომები და მთავარი რისთვისაც სასამართლო არსებობს, ეს არის რომ მართლსაჯულება განხორციელდეს და ადამიანებს ჰქონდეს თავისუფლად შესაძლებლობა, რომ შეჯიბრობითობის პრინციპიდან გამომდინარე თავიანთი უფლებები დაიცვან და სასამართლომ მიიღოს გადაწყვეტილება და იმუშაოს მშვიდ გარემოში. ამის უზრუნველსაყოფად ცვლილებები არის წარმოდგენილი, რომელიც ამბობს, რომ დაუშვებელია ფოტო-ვიდეო გადაღება სასამართლო სხდომის მიმდინარეობისას, ხოლო ასეთი დაშვების შესაძლებლობა არსებობს თუ გადაწყვეტილებას მიიღებს იუსტიციის უმაღლესი საბჭო ყოველ კონკრეტულ შემთხვევასთან დაკავშირებით. ინტერვიუის ჩაწერის შესაძლებლობა ნებისმიერ ადგილას არის შესაძლებელი და სხდომათა დარბაზი არ და ვერ შეიძლება იყოს შოუს დადგმის ადგილი.